Ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის რეკომენდაციები, როგორც მოსალოდნელი იყო თბილისში ოპოზიციამ სათავისო წაიკითხა, აღმოჩნდა, რომ მაიკ პომპეოს განცხადებები მათთვის საქართველოს ხელისუფლების გაფრთხილებაა. მართველი გუნდი კი ამბობს, რომ რჩევები გათვალისწინებული იქნება და ინსტიტუციური რეფორმები ქვეყანაში ჯერ არ დასრულებულა. სოფო ბერიძემ მოისმინა შეფასებები და ისახლა პირდაპირ ეთერშია. Და ქართული პოლიტიკური ტრადიცია არც ამჯერად დარღვეულა, ამერიკული გზავნილები ხელისუფლებამ და ოპოზიციამ განსხვავებულად გაიგო, მაშინ როდესაც ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ ვაშინგტონმა საქართველო მკაცრად გააფრთხილა, ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ რეკომენდაციები სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობის ნაწილია და იმის დადასტურება, რომ ჩვენი ქვეყანა ამერიკისთვის მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. Ამერიკული გზავნილები ქართულ პოლიტიკაში ამჯერადაც პოლიტიკური გემოვნების მიხედვით იყოფა. შტატების ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსის ვრცელი განცხადებიდან ოპოზიცია იმ რეკომენდაციებს გამოყოფს, რომელიც მართლმსაჯულების სისტემას, საარჩევნო გარემოს და ანაკლიის სპორტს უკავშირდება. ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ შტატებთან სამომავლო წარმატებული თანამშრომლობისთვის აუცილებელია ქვეყანამ სტრატეგიული პარტნიორის რჩევები გაითვალისწინოს. ოპოზიცია სახელმწიფო მდივნის მხრიდან პრობლემებზე საჯარო ფორმატში საუბარსაც ხას უსვამს. Როდესაც ასეთ პრესკონფერენციაზე უმაღლეს დონეზე ხდება საჯაროდ პრობლემური საკითხების დაფიქსირება, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს მართლაც გააჩნია სერიოზული პრობლემები იმ თემებზე, რაც არის საქართველოს შიდა დემოკრატია, არჩევნები, სასამართლო და ასევე ისე სტრატეგიულ პროექტზე, როგორც არის ანაკლიის პორტი. საერთო ღირებულებებს, როგორც ჩანს, ამერიკის შეერთებული შტატები ვეღარ ხედავს უკვე დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკაში. მეორე, ასევე ძალიან შემაშფოთებელია, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს უწევს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის საჯაროდ გაფრთხილება, რომ ანაკლიის პროექტის სტრატეგიული მნიშვნელობა დასავლეთისთვის არის ძალიან დიდი, არის ძალიან უარყოფითი და მკვეთრად კრიტიკული განწყობები იმ ცუდი ნაბიჯების გამო, რასაც დგამს მართველი პარტია ბოლო პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი თემისადმი და მართსაჯულება და სასამართლო განაპირობებს ქვეყანაში ყველაფერს. გავლენიან ამერიკელ პოლიტიკოსებთან მამუკა ბახტაძის აუდიენცია საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის მორიგი დადასტურება მართველი პარტიისთვის. რაც შეეხება მაიკ პომპეოს რეკომენდაციებს, ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ამერიკული რჩევები გათვალისწინებული იქნება და რომ ინსტიტუციური რეფორმები ქვეყანაში არ დასრულებულა. ამის ერთ-ერთი დასტური მართველი გუნდისთვის მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღასთან დაკავშირებული კანონპროექტის ინიცირება და საარჩევნო კანონმდებლობაზე მუშაობის დაწყება. ჩვენ მზად ვართ, რა თქმა უნდა, ყველა რეკომენდაცია გავითვალისწინოთ, რომელიც მომდინარეობს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან. რაც შეეხება არჩევნებს, ამ შემთხვევაშიც შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომლის მთავარი მიზანი იქნება ოდირის რეკომენდაციებთან ჩვენი საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაში ძალიან ფართო თანხმობით მივიღებთ შესაბამის კანონმდებლობას. ძალიან მაღალ დონეზე შედგა ეს ვიზიტი, ამას ხატყობს ეს შეხვედრას, მაიკ პომპეოსთან შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ამ კავშირების კიდევ უფრო მეტად გამყარება. რეფორმების კუთხით ქვეყანამ ძალიან დიდი გზა გამოიარა, მაგრამ ყველა ვაცნობიერებთ იმას, რომ ეს გზა დასრულებული არ არის და ინსტიტუციების გაძლიერების და განვითარების, ასე ვთქვათ, პროცესში ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი, რასაც ვაკეთებთ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ხელშეწყობით და დახმარებით. არაფერი ამაში საგანგაშო არ არის, ეს არის თანამშრომლობა ჩვეულებრივ პარტნიორთან. კიდევ ერთხელ დავრწმუნდით იმაში, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან გაკეთებული შეფასებები ცხადყოფს იმას, რომ ის რეფორმები, ის წინსვლა, რაც ბოლო წლების განმავლობაში განხორციელდა ჩვენს ქვეყანაში, არის ძალიან მნიშვნელოვანი. სტრატეგიული პარტნიორის კეთილი სურვილები, უმცროსი პარტნიორის მიმართ შტატების გაფრთხილება საქართველოს. პოლიტიკოსების მსგავსად გზავნილი ვაშინგტონიდან სხვადასხვაგვარად გაიგეს ანალიტიკოსებმაც, თუმცა ყველა მათგანი იმაზე თანხმდება, რომ საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის ქვეყანაა. საქართველოსთვის ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობა უმთავრესი არის, ამერიკისთვის საქართველო არის მნიშვნელოვანი ქვეყანა, იმ პირობებში თუ საქართველო იქნება დემოკრატია. და იმისთვის, რომ საქართველომ შეინარჩუნოს დემოკრატიულობის მაღალი ხარისხი, ყველა ის რეკომენდაცია და გაფრთხილება, რომელიც ძალიან მკვეთრად და არც თუ ისე მაინც და მაინც დიპლომატიურად შეფარულად გააჟღერა პომპეომ,
ასეთ შემთხვევაში ესეთ სტრატეგიულ პარტნიორობას საქართველოს ძალიან ბევრ წარმატებას მოუტანს. შეერთებული შტატები ლიდერია ჩრდილოატლანტიკური ალიანსისა და თავისთავად ისაჩვენებს ასევე მის პარტნიორ სახელმწიფოებს, რომ უჭერს ხარს რულად საქართველოს გაწევრიანებას ევროატლანტიკურ ალიანსში ან ნატოში. როდესაც შეერთებული შტატებისთვის და ნატოსთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა შავი ზღვის უსაფრთხოების უზრუნველყოფა და უფრო მეტი გეგმები აქვთ ახლა ამ მიმართულებით, საქართველო გახდა აი გეოპოლიტიკურად კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ქვეყანა შეერთებული შტატებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში კარგად იციან, რომ საქართველო ეს არის ახალგაზრდა დემოკრატია და აქედან გამომდინარე ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ჩვენ დაგვეხმარონ სწორედ იმ ამოცანების უფრო სწრაფად მოგვარებაში და სწრაფად გადაწყვეტაში, რომლებიც ჯერ კიდევ არსებობს ჩვენი გარდამავალი დემოკრატიის წინაშე. ეს იყო უბრალოდ ჩვენი მეგობრის რჩევა, რომ გავაუმჯობესოს და მეტი ყურადღება მივაქციოთ იმ სფეროებს, რომლებიც ამას არავინ არ მალავს, აკო ჯერ კიდევ რჩება რა პრობლემურად. ზავნილები ყველა აბსოლუტურად საინტერესო იყო, მაგრამ უნიშნულოვანესი იყო თვითონ ანაკლიის სპორტს რაც შეეხებოდა. იქიდან გამომდინარე, რომ მაიკ პომპეომ გააკეთა ფაქტურად განცხადება, რომელიც ნიშნავს აბსოლუტურ მხარდაჭერას. როდესაც კეთება განცხადება, რომ ჩვენ მხარს უჭერთ, რომ ანაკლიის პროექტი განხორციელდეს, ჩვენ გვინდა, რომ ეს იყოს მნიშვნელოვანი პროექტი და აქედან გამომდინარე, რომ არ გვინდა, რომ ჩინეთს და რუსეთს ჰქონდეს გარკვეული უპირატესობა ამ პროექტთან მიმართებაში, ეს ნიშნავს უკვე მხარდაჭერას. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა და დონალდ ტრამპის მრჩეველმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს გუშინ ვაშინგტონში უმასპინძლეს. ეს ბოლო ერთი წლის განმავლობაში მამუკა ბახტაძის მეორე აუდიენცია უმაღლესი რანგის ამერიკელ პოლიტიკოსებთან.